Hello, Sastavi, მოგესალმებით ყველას მეგობრებო. დღეს მე მოგაწვდით ინფორმაციას ახალ აპდეიტთან დაკავშირებით, რომელიც გამოვა 8 სექტემბერს, მეგობრებო, სულ რამოდენიმე დღეში. მოკლედ, გველის წინ გლობალური დიდი და სიახლეებით სავსე აპდეიტი, რომელსაც ცოტა ხანში იხილავთ ვიდეოში დეტალურად შეძლების დაგვარად, რაც მოვიძიე ინფორმაცია. სანამ დავიწყებდეთ ყურებას, აუცილებლად თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გადმომყვეთ ინსტაგრამზე, რომელიც იქნება ამ ვიდეოს აღწერაში. ახლა კი ჩაუჯექით და დატკბით სიამოვნებით.
იმედია მოგეწონათ ვიდეოს სასტავი და თუ ასეა აუცილებლად დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება სასტავი და რა თქმა უნდა თუ არ გაქვს გამოწერილი ჩვენი არხი აუცილებლად და subscribe რადგან არ გამოგჩეთ სამომავლოდ ძალიან მაგარი ვიდეოები და რა თქმა უნდა სტრიმები მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე სასტავი